გაძარცული წმინდა ბარბარეს სახელობის ეკლესიამ ძარცვალებმა შესაწირი ხუთი გაიტაცეს და თანხა წაიღეს. როგორც ეკლესიის ტიქაროსანი აცხადებს, სავარაუდოდ 15 ათილარია წაღებული. მისი განმარტებით დამნაშავე შესულია საკურთხევლის მხრიდან, სადაც დაზიანებულია გისოსი. ბოლო ერთი წლის განმავლობაში ეკლესია უკვე მესამედ გაძარცვეს, მოქტართან დაკავშირებით გამოძიება დაწყებულია. გუშინ ღამით გაგვიტეხეს ტაძარი, თქვენ ხედავთ გისოსებია დამტრეული, საკურთხევლის მხრიდან არიან შესულები. აღნიშნავ, რომ სამწუხაროდ ეს არ არის მხოლოდ პირველი ფაქტი წლის განმავლობაში, ეს არის მე-6, მე-7 შემთხვევა დაახლოებით.